ვის დაასახელებდით ახალციხის საპატიო მოქალაქე? Არ არის აუცილებელი, მრავალი წელი ცხოვრობდი ამ ქალაქში, ან ასაკი ჰქონდეს უფრო დიდი. Ეს არ არის არგუმენტი, რითიც შეიძლება აღნიშნო მოქალაქეობის ღირსპიროვნება წარმოაჩინო. Თავარია ადამიანი, რომელსაც მართლა გული შესტკივა ამ ქალაქზე, ეს გახლავთ გელა ნოზაძე. ათელაიაძე, ვახტანგ კესელაძე მსახიობი რო ყვიმის მეუღლე არის. კულტურულ სფეროში ძალიან ის არის ნიჭიერი ადამიანი, დღეობის პენსიაზე, ნათელაიაძე არის ყველაზე პირველი კანდიდატი. ზაზა თამარაშვილს დავა სხვათა შორის არის ძალიან ქალაქისთვის მზრუნველი ადამიანი და მე ვფიქრობ, რომ ზაზა იქნებოდა საპატიო ამისთვის შესაფერისი ადამიანი. ზაზა მელიქიძე, იმიტომ რომ ქალაქისთვის ბევრ რაღაცებს აკეთებს და ჩანს და ყველა მიცის. გიორგი კოპაძეს, იმიტომ რომ პატრიოტია საქართველოს. ციცო ახლედიანი, ძალიან კარგი პიროვნება, ძალიან კარგი დედა, რა ვიცი. აი კაცის მაგრამ ვინ არის? ვერ გეტყვით ასე უსვა. აი მე ამ ეტაპზე ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ აი დრამატული თეატრის დირექტორი, მენეჯერი ქალბატონი ლია სულუაშვილი. შაქრო დიდმამიშვილი, ჭადრაკის მეფე, ასე რომ ვთქვა, ახალციხეში.